წყვილი. მე დამგვარე? მოგესალმებით, მეგობრებო, ძმებო, დებო. შეგვეწიოს მამა ძე სულიწმინდა. დიდება უფალს და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. მოთმინება შეგვმატე ღმერთო, პირადად ჩემ თავზე გთხოვ. ცოტა დამაოკე. და მადლობა ყველაფრისთვის. ვთქვათ დავითნი ფსალმუნები, კაცებო, ყველას მოგეხმარებათ ლოცვები. მეც არ ვიცოდი რა იყო. მთელი ცხოვრება ძველ ბიჭობაში მაქვს გატარებული. და იყურებთ ხოლმე ვიდეოებში, დიდ პატივს ვცემ. მადლობა ძამი. გაიხარე. მადლობა ძამი. ხო და იქნება უფლის წყალობით შევუდგეთ. მარხვას წვერი ვატაროთ, სარქეშიყურებას გავეშვათ. არაფერი კარგი არ მოვა, ასე. სარქეშიყურება გმობაა უფლის, გაიგეთ ეგი თქვენ? კაცებო. შვილებია ჩვენი საპატრონო. დღეს უყენიათ ფული სინდისსა და ნამუსად არ შეიძლება ასე. მადლობა ყველაფრისთვის, რაც არის. ყველაფრისთვის მადლობა. და მაპატიე ღმერთო მე პირადად, რო აქამდე დავეცით. და ჩვენ ყველას გვაპატიე და იქნებ მიიღო ჩვენგან ლოცვები. დიდება უფალო შენ სახელს. ბავშვები ახ კაცებო ცოდვა. კაცებო. შვილებია ჩვენი საპატრონო. ბავშვებია ცოდვა გესმით? ბავშვებია ცოდვა, იმიტომ რომ სინდისს და ნამუსს არ ასწავლიან. არავინ არ ყავს დამრიგებელი დღეს. დღეს დამრიგებელი მათი არის ფული. მასწავლებლები მშიშრები არიან. დირექტორები ლაჩრები. ხელმძღვანელები ეშმაკზე მიყიდულები. ასე ვართ ყველა დაათრგუნული ეშმაკით. ერთი წელი და ორი წელი და ერთი 10 წელი კი არა. ყველაზე აშკარად გამოჩნდა ეს ყველაფერი, რაც საბჭოთა კავშირი დაინგრა 1991 წლიდან. ნელა-ნელა შემოგვაპარეს ყველაფერი უზნეობა, ვითომ დემოკრატია და დემოკრატია ეშმაკის მსახურებაა ხალხო. სად არის თავისუფლება? თუ ღმერთს პატივს უიარეცი და უფლისში შეარ გექნა, მაგია თავისუფლება? მაგი თავისუფლება კი არ არის, მაგი ეშმაკის თაყვანისცემა არის. კი არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ქუთაის ვეხები. გადატენილი უსხუტომელებით, რომელიც აგვიკრძალა უფალმა. მათთან კავშირის დაკავება აგვიკრძალა ღმერთმა. იმიტომ რომ ჩვენზე მეტი არიან და მილიონები და მილიარდები არიან და ქრისტიანები არა ვართ იმდენი. ეროვნებასაც მოგვპარავენ, სინდისსაც მოგვპარავენ, ნამუსსაც მოგვპარავენ, იმიტომ რომ მთელ დედამიწას დაკარგული აქვს ზნეობა, დღესაც ზნეობა დღეს იზომება ფულის რაოდენობით. გაიგეთ რაზე გეუბნებით და მიხვდით რაზე გეუბნებით. მიხვდით რაზე გეუბნებით და ნუ გავაკეთებთ ასე, ნუ გავწირავთ შვილებს. რაც არის მადლობა ყველაფრისთვის. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შენი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. ჩვენი პირველი ლოცვა. მადლობა ნინოს. ღმერთო, მადლობა ჩვენი სახელით, ჩვენი კაცობით, ჩვენი ზნეობით, სინდისით, ნამუსით, რო დააფუძნე ქვეყანა, დედა, მიწა. მადლობა ღმერთო, მადლობა მზეო, რო გვეხმარები სითბოთი, მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშ შენსას მადლობა, მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი, მადლობა ცეცხლო ფერისთვის, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. მადლობა წყალო ნამისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის. მადლობა. მადლობა მიწავ, დედა მიწავ, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე, მადლობა. მადლობა ღმერთო, მადლობა მზეო, მადლობა მთვარეო, მადლობა ქარო, მადლობა ცეცხლო, მადლობა წყალო, მადლობა დედა მიწა. ნინო, მადლობა ღმერთო, მადლობა. დიდება უფრო მეგობრებო. ვთქვათ პირველი დავითი. ნეტარ არს კაცი, რა კარგია ასეთ კაცად ცხოვრება, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა. და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა. არამედ სჯულსა უფლისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე კაცი დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ. სინდისი და ნამუსი გაგვიღვიძე უფალო. ღმერთისკენ მოგვატრიალე, შვილებია ცოდვა და გვაპატიე. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. მტვერია, მტვერი, ამაოა უზნეობა, უსინდისობა. ამისთვის დავითნი პირველი ლოცვა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღმრთოთაი წარწყნეს. ყველაფერი უზნეობა, ყველაფერი უმსგავსობა, ყველაფერი რაც იწყება ავისული, ყველაფერი ალაგმე ღმერთო ჩვენი ქვეყნიდან, ჩვენი მიწა-წყლიდან, ჩვენი საქართველოდან, ჩვენი აიადან, ადამიანის მიწადან, უფალო. ფსალმული ვთქვათ ლოცვა მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი, ბესო გეხუტუნე, დიდება უფალს, ამინ. დიდება უფალს. და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალი არ არის აღმდგარი უფალო, პაკისტანელები, არაბები, ჩაკუნცხული ფსამენ ეს შობელ ძაღლები და ჩვენზე მეტი არ არიან, მაგრამ არც ბევრი არ გვაკლია. ამასაც იძახიან ეშმაკისეულები. მალე საქართველოში ქართველზე მეტი უწყვეტომელები იქნებიან. იცოდეთ ეგ გაითვალისწინეთ კაცებო. ქუთაისსაც მოადგა ეშმაკი. მადლობა უფალს, აგერა ვარ და ღმერთმა გაგვაერთიანოს. ყველას გვეხება ეგ, ყველას ფულიანს და უფულოს. შვილებს გვითახსირებენ. სხვისი შვილი ჩვენი შვილია, ნუ ფიქრობ, რომ თქვენი შვილი თუ არ იქცევა ასე, თქვენ არ გეხებათ ეს. შვილები, ჩვენა ყველა შვილი ჩვენი შვილია, გაიგებთ ეგ. ლოცვა მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არს ცხოვრებაი ღვთისა მიერ მისისა. მე თუ არ მოგვასწრო მაგას რა. როგორ უნდა თქვას, ვიღაცა უცხოტომელებმა ამგენ ის დედა ვატირეო. არაფრად არ გვთვლიან ხალხო. ისე დადიან, ვითომ ჩვენ აქ არ ვარსებობთ და არ შეიძლება ასე კაცებო. ჩვენ ყველას უნდა მიუჩინოთ თავისი ადგილი, ვისაც რა ეკუთვნის, როგორც იყო დასაბამიდან. ყველამ უნდა იცოდეს ვისთვის არის ამ ქვეყანაზე მოვლენილი და რისთვის. ვასწავლოთ საპოჟნიკი და პარტნოი ყველა გახდა ბლატნოიო, ხო გაგიგონია? მაგაზე უარეს დღეში ვარ თორე. საპოჟნიკები და პარტნოებზე რო იყოს საუბარი, ჩემი ძმაკაცები. ხოლო შენ ღმერთო, წე ჩვენ და ხარ, დიდება ჩვენ და დასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად. უფალო გთხოვთ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით დავწევ და დავიძინე და განვიღვძე რამე თუ უფალი მწე არს. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს, აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ ყველა დაანარცხე უფალო, კბილი ცოდვილთანი შემუსრე ღმერთო, უფლისა არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი, გვიკურთხე უფალო ჩვენი საცოდავი ქვეყანა, ჩვენი წახდენილი კაცები, კაცებია, კაცები, დედა გვაქვს ატირები, სადაა კაცები? სადა ბლატაო, შემათხოვა. დოდო იობიძე, შენი მეზობელია? კი. ჩემი გუგი ერთად გაცილები არიან ახლა მითი. ხო. წვერს მოუმატე და ღიბს მოუკელი. ღიბს მოუკელი. ლევან ძამიკო, შენ გეხუტუნე, მიყვარხარ ივარგე ძამია და მადლობა ღმერთს რომ მოსული ხარ უფალთან, მეუღლე მომიკითხე ძამია, გეხუტუნე, ძალიან გამიხარდა რომ დაგინახე. უფლის არს ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედ არს კურთხევაი შენი, გვაკურთხე უფალო, პატივი დადევი ჩვენ წახდენილ ზნეობას. ვთქვათ ლოცვა მეექვსე დავით. უფალო, ნუ გულის წვრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, გამკურნე ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქც. უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობასა შენისა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთს შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერი სულთქმითა ჩვენითა დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავარტოთ. განრისხდა გულის წვრომითა თვალი, განვკვთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი. რამე თუ შესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი. უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნა. მადლობა ღმერთო, რომ შეიწყნარე ჩვენი ლოცვა. რცხვენოდნენ და შეწრწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენი მართლ უკუნ იქ და რცხვენოდნენ ფრიად და რთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ამინ. დიდება უფალო შენ, დიდება მამაო შენ. ვთქვათ ლოცვა მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვით არ საკვირელ არს სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედ. რამე თუ ამაღ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკინელ სათა პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა. რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურისმგებელი რამე თუ ვიხილეთ ცანი ქმნულნი თითა შენთანი მთვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნენ რაი არს კაცი რამე თუ მოიხსენე მისი ანუ ძე კაცისაი რამე თუ მოხედავ მას დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოზთა დიდებითა და პატივითა გვირგვინოსა მყავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასთა ყოველივე დაამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი. რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ვათასა. უფალო ღმერთო ჩვენო ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. მიყვარხარ ძამია ივარგე ლევან შენ გეხუტუნე უნდა ვივარგოთ მომიკითხე მეუღლე მიყვარხარ ძამია დიდება უფალო. ვთქვათ ეხლა ლოცვა მე-12 დავითი. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან. ვიდრე ვისთვის დავიხსნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და ძალიან ცუდ დღეში ვართ უფალო და გვაპატიე. მოიხილე შეგესიმენ ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო განანათლენ თვალნი ჩვენი ნუ უკუ დავიძინოთ სიკვდილი ნუ სადა თქვას მტერმან ჩვენმან მრე ვეყავ მას მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა. ხოლო წყალობასა შენსა ვესავთ იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა. უგალობდეთ უფალსა კეთილისმყოფელსა შენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმერთო შენსა მაღლისასა. ამინ. ძალიან კარგი ლოცვა არის. მე-14 ლოცვა დავითნის. შეისწავლეთ კაცებო ძალაზე მოგიყვანთ. ეხლა გეტყვით მე თქვენ მაგას. ლოცვა მე-14. უფალო ღმერთო ვინ დაეშენოს კარავსა შენსა ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვის რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო. აი, ვინ უნდა დაეშენოს უფალო კარავსა შენს. შეურაცხ არს მის წინაშე ყოველი უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს. ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებათ და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარადჟამ. მაგ სიმართლეში გვატარე ღმერთო, გვაპატიე შენ ჩვენი შეცოდებანი. ლოცვა მე-16, მეფის ლოცვა არის ეს, ყოველმა კაცმა უნდა იცოდეს ეს ლოცვა. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედე ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე სიმართლისა, ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფუებაი, გამოსცადე გული, განიხილე ღამე, გამოგვაპკურვე და რა იპოვე ჩვენთანა სიცრული. რაითა არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა, დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დაამტკიცენ ფერხნი ჩვენნი ალაქთა შენთა. რაითა არა შეგვიფრუმენ სვლანი ჩვენი. ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ღმერთო ჩვენი. მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ვყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა. დაგვიცევ უფალო ვითაცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უხთოთაისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს დაწ ესე რა მოგვიცეს, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისა იყოფებიან რაი ფარულთა. აღდე უფალო უსწრვე მათ და დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი მაცხოვარებითა. დიდება. მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი და განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, განვძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისა უფალო. გვიკურთხე ქალაქი ქვეყანა საქართველო ღმერთო, აგვარიდე ყველაფერი უზნეობა, უმსგავსობა, კაცებს კაცობა შეახსენე რა არის სინდისი და ნამუსი. დამთხვეულებივით უდადიან, გზააბნეული ცხვრებივით. იქნება მიახვედრო რამეს. შვილებია ჩვენს უკან და მარტო მუცლის გაბერვით არაფერი კაი არ გამოდის ღმერთო. ცოდვა დამთხვეულები დადიან 90% დღეს კაცები. ცოდვები ვართ უფალო. ლოცვა 22. უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა დაგვამკვიდრა ღმერთმა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა უფალმა. მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა გზათა სიმართლისათა სახელისა ღმრთისასა. ვიდოდი დღათუ შორის აცვლითა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გვეშინის გვცეს. განვზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო თანამავან და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგრძობასა დღითასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადისა მრავალჟამია. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო,. სიყვარულო ჩემო ქრისტე ძეო ღვთისაო. ლოცვა 24. შენდამი უფალო აღვიღე სული, ღმერთო შენ გესავ, ნუ გვცხვენებინ მარადჟან, ნუცა გვეცინიან მტერნი ჩვენნი და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ, არ არ ცხვენეს, ცხვენოდენ მათ რომელნი უსჯულოებენ ცუდად. გზანი შენი ღმერთო გვაუწყენ და ალაგნი შენი გვასწავენ. გვიძეღუ ჭეშმარიტებითა შენითა და გვასწავე რამე თუ შენ ხარ ღმერთი მაცხოვარი ჩვენი და შენ დაგითმეთ მარად დღე. მოიხსენე მოწყალებათა შენთაი ღმერთო და წყალობანი შენი რამე თუ საუკუნითგან არიან. ცოდვათა სიჭაბუკისა და უმეცრებისა ჩვენისათა ნუ მოიხსენე წყალობითა შენითა მოგვიხსენე სიტკბუებისა შენისა ღმერთო, რამე თუ ტკბილ და წრფელ არს უფალი, ამისთვის სჯულიერ ყვნეს ცოდვილნი გზასა. უძღუეს მშვიდთა სასჯელს შინა, ასწავლნეს მშვიდთა გზანი მისნი, ყოველნი გზანი უფლისანი წყალობა და ჭეშმარიტება არს, რომელი გამოეძიებენ აღთქმათა მისთა და წამებათა მისთა. სახელისა შენისათა უფალო და გვილხინე ცოდვისა ჩვენისა რამე თუ მრავალ არს, ვინ არს კაცი, რომელსა ეშინოს უფლისა, სჯულიერ ყოს იგი გზასა მას, რომელისას თნდა. სულმან მისმან კეთილთა შინა განისვენოს და ნათესავმან მისმან დაიმკვიდროს ქვეყანაი. ძალა არს ღმერთი მოშიშთა მისთა და სჯული აუწყოს მათ. თვალნი ჩვენი მარადის ღმრთისა მიმართ, რამე თუ მან განარინეს მახესა ფეხნი ჩვენნი. მოიხილე ჩვენზე და შეგვიწყალე, რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახა გვარი. ჭირნი გულისა ჩვენისანი განმრავლდეს, ურვათა ჩვენთაგან გამოგვიყვანე. იხილე სიმდაბლე ჩვენი და შრომაი ჩვენი და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი ჩვენი. იხილენ მტერნი ჩვენი, რამე თუ განმრავლდეს და სიძულვილით ამაოდ მოგვიძულეს. იცევ სული ჩვენი და გვიხსენ და ნუ გვცხვენებინ, რამე თუ გესავთ შენ. უმანკონი და წრფელნი შემოგვეყვნეს, რამე თუ დაგითმეთ შენ ღმერთო, იხსენ ღმერთო, ივერია ყოველთაგან ჭირთა მისთა. ლოცვა 25 ბიჭებო და გოგოებო. აი ჩვენი ბავშვები უპატრონოდ იზრდებიან, მაგენს ასწავლიან ფულის თაყვანისცემას დღეს და ჩვენ უნდა ვივარგოთ კაცებო. თუმცა კაცები სანთლით საძებნია, სად არის დღეს კაცები? სარკეში ყურები დაავიწყდათ კაცობა. 90%-ს უფრო მეც კიდე ღმერთო. ლოცვა 25 დავითნი. გვისაჯე ღმერთო, რამე თუ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდე და უფალსა ვესებთ, რაითა არა მოუძლურდეთ. გამოგვცადე ღმერთო და განვგცადე, გამოაბკურვენ თირკმელნი ჩვენი და გული ჩვენი, რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩვენთა არს და სათნო ვყავთ ჭეშმარიტებასა შენსა. არა დავჯეთ კრებულსა თანა ამაოებისასა და უსჯულოთა თან არა შევიდეთ. მოვიძულეთ კრებული უკეთ ურთაი და უღვთოთა თანა არა დავჯდეთ. დავიბანეთ უბრალოებით ხელნი ჩვენი და გარე მოვადგეთ საკურთხეველსა ღმერთო შენსა. სმენად ჩვენ და ხმაი ქებისა შენისაი და მათხრობად ყოველნი საკვირველებაი შენი ღმერთო. შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისაი და ადგილი საყოფელი დიდებითა შენისაი, ნუ წარსყმედ უღვთოთა თანა სულსა ჩვენსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩვენსა, რომელთა ხელნი უსჯულოებით არიან მარჯვენე მათი აღივსო ქრთამითა, ხოლო უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდეთ, გვიხსენ უფალო და გვიწყალე ღმერთო, ფეხნი ჩვენი დადგა სიწრფოებაში, ეკლესიასა შინა გვაკურთხე შენ ღმერთო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალი ჟამია. ამინ. ვთქვათ, ბიჭებო და გოგოებო, ლოცვა 32. აი ასეთი ლოცვა, რო იცოდეთ, რამდენი გაკლიათ, ორ როსმებზე უარესები ვართ. პატარა ბავშვებს ყურით დავათრევ, წადი სკოლაშიო და თვითონ ერთი ლოცვა არ ვიცი. ვითომ კაცები რო ვართ. კაცები კი არა, არა კაცები ვართ, სუფთა. დავივიწყეთ ღმერთი და დაგვივიწყა, იმიტომ თორე. შიშვები კი არ ივლიდნენ, აქანი ჩვენი ბავშვები, კაცები რო ვიყვეთ, აქანი ქალაქში ბევრი. კი, კი არ იქნებოდნენ, ამისანა გახსნილი ხალხი ქუჩაში. კაცები რო ვიყვეთ. სიყვარულზე ვილოცოთ, მამაო. ჩვენ კაცობაზე ვილოცოთ. ჩვენ ვინც ვართ. ლოცვა ვილოცოთ იმაზე. 32 დავითი. იხარებდეთ მართალნი უფალსა და წრფელთა შეეშინოს ქებაი. აღუვარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა საფსალმუნისაითა უგალობდეთ მას. აქებდით მას ქებითა ახლითა, კეთილად უგალობდეთ მას ღაღადებითა. რამე თუ წრფელ არ სიტყვაი ღმრთისაი და ყოველნი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მსჯავრი ღმერთსა და წყალობითა უფლისათა სავსე არც ქვეყანაი. სიტყვათა უფლისაითა ცანი დაემტკიცნეს და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათი. შეჰკრებს იგი ვითარსა თხიერსა წყალთა ზღვასათა და დასხამს საუნჯეთა შინა უფსკრულთა. ეშინოდეთ ღმრთისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნეთ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი. აგვეხიროს იქნება თვალები და გონება. რამე თუ მან თქვა ღმერთმა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნენ. აი ვინ არის უფალი და თქვენ ბლატაობთ აქანე მათხოვრებო. უფალმან განაქარღვნის რახვანი წარმართანი და შეურაცხყვნის გულის ტყუანი ერთანი და შეურაცხყვნის რახვანი მთავართანი. მთავრებო, ჯოჯოხეთი გელეთ, სანამდე მონანიებაში არ დასჯებით ამ ტვერში. ღმერთი გამყრეთ, აგ ღმერთ მეფე ფსალმუნში. ნეტარ არს ნათესავი, რომლისა არს ღმერთი უფალი მათი. ნეტარ არს ნათესავი, რომლის არს ღმერთი უფალი. ერი, რომელ გამოირჩია სამკვიდრებლად თვისა, ჩვენ ვართ ეს ერი. ჩვენია ეს ლოცვები. ზეცით მოხედნა უფალმა და იხილნა ყოველი ძენი კაცთანი. ყველა ცოდვები იცის და ყველას კარგი იცის ღმერთმა. გამზადებულით სამკვიდრებელი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა რომელმან დაჰგვადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმან გულის ხმა ყვნის ყოველნი საქმენი მათნი. არ არც ხვევნდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერეს სიმრავლითა ძალისა მისი საითა. ტყუინ ცხენი განრინებათ და დიდითა ძალითა თვისით არა განერეს. აჰა, ესე რა თვალნი უფლისანი მოშიშდა მისთა ზედა და რომელი ესვენ წყალობასა მისა. ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათთა და გამოზრდათ მათთა სიყნილსა, ხოლო სულმან ჩვენმან დაუთმენ უფალსა, რამე თუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა. რამე თუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვედით. იყავნ ღმერთო წყალობა შენი ჩვენზე და ვითასაც ჩვენ გესავთ შენ. გვაპატიე ღმერთო მოგხედე, გთხოვთ, გევედრებით. შეგვიწყალე, შეგვივედრე. ყველაფერი ბოროტება განდევნე ჩვენ დაცემულ და წახთენილ ქვეყნიდან და კაცები მოატრიალე უფლისკენ ღმერთო. ლოცვა 3-3. ვაკურთხოთ უფალი ყოველსა ჟამსა. კურთხეულ ხარ ღმერთო. მარადის ქება მისი პირსა ჩვენს, მარადის ღმერთო. უფლისა მიერ იქო სული ჩვენი ესმოდის მშვიდთა და იხარებდნენ. განადიდეთ ღმერთი ჩვენთანა და აღვამაღლოთ სახელი მისი მისთანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ღმერთმა ჩემი და ყოველთა ჭირთა ჩემთაგან მიხსნა. მოვედით მისა და განათლდით, მოდით ღმერთთან და განათლდებით. დამთხვეულებო, არ გინდათ უფალი, ვერ უყურებთ რას გავს ჩვენი ქვეყანა და პირსა თქვენსა არ არც ხვენეს. ამან გლახაკმან ხმა ყო და უფალმა ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი. გლახაკიც იხსნა ღმერთმა და თქვენ არ გიხსნით? ან ჩვენ? დაიბანაკებს ანგელოზი ღმრთისაი გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს იგინი. განიცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არს ღმერთი, ნეტარ არს კაცი, რომელი ესავს მას. ნეტარება არ გინდათ? ვინც ღმერთს ესავს, ის არის ნეტარი. გეშინოდეთ ღმრთისა ყოველთა წმინდათა მისთა, რამე თუ არა არს ნაკლუ ლევანებაი მოშიშთა მისთა გეშინოდეთ. დიდარნი დაგლახაკნეს და შეემშია. სიკვდილს ინატრებ, დიდრებო და არავინ არ მოკლავ. ლოცვები ამბობს ამას, ლოცვები რა დაგვემართება თუ ღმერთს არ მოვიხმობ. სიკვდილს ინატრებ და არავინ არ მოკლავ. არა. ხოლო რომელი ეძიებენ ღმერთსა, არა ნაკლულევან იქმნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო, ისმინეთ ჩვენი შიში უფლისაი ისწავლეთ. ვინ არს კაც, რომელსა ჰნებავს ცხოვრებაი და უყუარან ხილვა დღენი კეთილნი? დააცხრე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვიან ზაკვასა. მოიქეს ბოროტისაგან და ქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდევდი მას, თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ძვრისათა მოსპოლვად ქვეყანით სახსენებელი მათი, ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთთა მათთაგან იხსნა იგინი. მახლობელ არს ღმერთი შემუსრულთა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნნეს, მრავალ არს ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი ღმერთმან, დაიცვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთიცა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რომელთა სძულდეს მართალი უსჯულოებენ. მთელი პარლამენტი უსჯულოებთ, რო იცოდეთ თქვენ. ღმერთმა გვიშველოს. მთელი პარლამენტი ასეთები ხართ. უსჯულოებაში ხართ. ცოდვები ვართ. იხსნეს უფალმან სულნი შვილთანი მისთანი და არა ცოდონ ყოველთა რომელნი ესვენ ღმერთსა. ამინ უფალო. ნუ ჩაგვადებიე ცოდვაში ფეხს და სულს და ნუ და გაგვაბინძურე უზნეობით. კარგი, გავაგრძელოთ კიდე ლოცვები. არაფერი ძამი. მამაო. მამაო არა ვარ. ვთქვათ ლოცვა 50. ყველამ უნდა იცოდეს ეს ლოცვა. ყველამ რო კაცობთ. 50 ფსალმუნი. მიწყალე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩვენი, უფრო ის განბანე უსჯულოებისა ჩვენსაგან და ცოდვათა ჩვენთაგან გაგვწმინდე. რამე თუ უსჯულოებაი ჩვენი უწყი და ცოდვაი ჩვენი წინაშე ჩვენსა არს მარადის. შენ მხოლოდსა შეგცოდეთ და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რაისა განმართლთე სიტყვათაგან შენთა და ძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამოგვიცხადე, გვასხურ უსუფითა და გაგვწმინდე, განბანე და უფრო ის თოვლითა გამსპეტაკნეთ. გვასმინე გალობაი და სიხარული და იხარებდე ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩვენთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩვენი ახოცენ. გული წმინდაი დააბადე ჩვენთანა ღმერთო და სული წრფელი განგვიახლე გვამსა ჩვენსა. ნუ განგვაგდებ პირისა შენისა და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიიღებ ჩვენგან მოგვეც სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დაგვამტკიცე. გვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღრმთონი შენ და მოიქცნე. ამინ. გვიხსენ სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩვენისაო, იხარებდეს ენაი ჩვენი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩვენი აღახუნე და პირი ჩვენი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკუთუმსა გენება მსხვერპლი შემსა მეწირა, არამედ საკვერთხი არა გთნდეს მსხვერპლი. ღმრთისა არ სული შემუსრული, რომელს გაქვს სული შემუსრული? რომელს და გული შემუსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილ უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენე ზღუდენი ივერიისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისაი, შესაწირავ და ყოველთა საწუველი. მაშინ შეწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაფნი. მაშინ მიიღებს უფალი მსხვერპლს, როცა კაცი ხარ და სევდაში და მონანიებაში. შვილო მომიტანე რა იბოთი. აუ ესე შიშველ ქალებს რო დაინახვა, რა ფერ მოგინდება ქალი მერე. თვინ მადლობა შვილი. არ შეიძლება კაცები, კაცები რო გიყურებენ თვალებით მუშობენ თქვენთან. აღარ უნდებხართ მერე. სამჯერაოცი რო შეგხედავს და სამჯერაოცი რო მოაშოშვინებს აღარ იქნება მერე რამე სტრაკი. არა, ვინ არის ჩემ მიმხვედრელი? გოდება მთავრობას ლოცვა 51 პარლამენტს არ ამზადებს. ყველა ძარღვი მოუჩანს. ადრე ამ ხელა რო დაგვენახა წყალტუბოში დავდიოდით ქუთაისიდან. ამ ხელა რაღაცა პატარა ნაკლეთში ვიყურებოდით. გაიგეთ? და ყოფნიდა იგი თვეები და ეხლა მტრები დადიან ჩვენი კაცები, ენაგადმოგდებულები დადიან. თქვენი რო ყურებენ. დაიჯერეთ, ვიზია უშველეთ თავს, საკუთარ თავს უშველეთ ქალებო. კაცებს დაასაჭურისეთ უკვე ისედაც. დასაჭურისებულები დადიან, ვერ უყურებ. ღმერთო, გოდება უნდა ვთქვა მთავრობაზე. ლოცვა 51 მთავრობას ეხება. საწყალი ხალხო, რა დღეში. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უმსჯულოებასა მარადღე. რამდენი წელია უმსჯულოებასა ქადაგებ. არ ამზადებო, რამდენი წელია გაყიდეთ სული, სინდისი, ნამუსი, ქვეყანა, ეშმაკს მიყიდეთ. საკუთარ გამდიდრებაზე ხართ, არ ამზადებო და ღმერთი ყველაფერს მოგთხოვთ. თქვენ და თქვენ მომავალ თაობას, მეცხრე თაობამდე ამბობს უფალი და უფრო დიდ იქეთაც კიდე. მაგრამ რა გინდათ მეცხრე თაობა? შვილებს შეხედეთ თქვენს. გაფურთხებენ თქვენ წინაშე. რადმე იქედინ უკეთურებითა ძლიერი უმსჯულოებასა მარადღე. სიცრუესა ზრახავს ენაი თქვენი, ვითარცა მახვილი აღლესული ყავთ თქვენ ზაკვაი. შეიყვარეთ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარეთ თქვენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი ყველაფერ ჩირქში ხარ, ყველაფერ უზნეობაში ხარ. თქვენ საცოდავებო და ცოდვაა ჩვენი ბავშვები თქვენ ხელში, თქვენ შობელ ძაღლებო. დაამხვე უფალო ყველაფერი უზნეობა და გვაპატიე ყველას, რომ ამხელა ნაგავში ვარ. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად. აღფხურას და გაგღადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაი. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან. სასაცილოდ გაგიხდებათ საქმე და თქვენ კი სატირლად და ჩვენ კი სასაცილოდ თქვენზე. აბა რა უნდა ოლიმპიურ ჩემპიონს პარლამენტში? კარგი, დავამთავრო. აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწემისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისით, ამაოებაა თქვენი მილიონები საცოდავებო. თქვენი სინდისი აღარ არის უკვე. ფულია თქვენი სინდისი და თქვენ კაცებს აღარ უყვარხართ. გაფურთხებენ ზურგს უკან, დაწირაკებო, არ ამზადებო, უყვარდით როდესღაც და სადეგძელოებს ამბობდნენ და დაივიწყენთ ხალხმა თქვენი კაცობა, იმიტომ რომ არა კაცებთან დაიკავეთ საქმე. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი, სახლსა ღმრთისასა ვესავთ წყალობასა ღვთისასა მარად ჟამს. გააღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა რამე თუ ტკბილ არს წინაშე წმინდათა შენთა. ყველაფერი შენი გზა წმინდა და სუფთა. ოცნება რომ მოვიდა ამ დამპლების გული და მართლა ოცნებაში გაგვაძრენ სულ 2012 იყო გონია ხო ამ ბოზების გულისა. ცეცხლში შევარდი, მე ვთქვი სააკაშვილი ძაღლიშვილები გაგვეგდო თქვა და ამგენა უარესი არის კადრენ ამ დამპლებმა აოცნებებენ ხალხს ეს საცოდავები. ვაი რა გელით რო იცოდე. არ ვიცი, ჩემთან ცხოვრობდა პარლამენტარი სახლში. პირველი ოცნება რომ მოვიდა. რა ვიცოდი, რა არ ვიცოდი მაშინ მაგ სიტყვის მნიშვნელობა რა გვიტყდნენ. ოცნებაში გაგვაძრობენ სულს და ტყავს. გაიგე, ყველა მეოცნებე კაცის დედა ვატირე მე ბიჭო. არ შეიძლება ოცნება, ქალები ხო არა ვართ, რა გვეოცნებება ბიჭო. აა კაცები ცხოვრება, რა გვეოცნებება ბიჭო. დაქლიავებულები ვარ, დაქლიავებული ვარ რო ვიოცნებო. კაცი ვარ რა, უყურებ რაც არ ხდება დღეს. რა დროის ოცნება. მადლობა უფალო ყველაფერი და გვაპატიე ღმერთო. გავაგრძელოთ კიდე რა ისედაც წავიკითხო ვიღაცას რაღაცა. ვიღაცამ რაღაცა ელიზა მერლანი უფალმა შეგვიწიროთ და შეგისმინოთ თქვენი ლოცვა. მადლობა და ღმერთმა გვისმინოს. უნდა გავერთიანდეთ. წადი წვერი მოიპარსე, აგერა დამთხვეული ოჯახს მიხედე. ეგ არ არის ჩემი ოჯახი, შენ მართლა დამთხვეულო, ვინც ხარ ოხერი ხარ, გნახავ მე შენ. დამთხვეულო, მას არ კი სიყურევამ დაგამსგავსა. შლიუხას ალბათ შენ თორე. კაცები ასე დადიან, რო იცოდე შენ. არ იმ დონეზე გაქვს გონება დახშობილი უკვე ძამია თქვენ? იმიტომ გიტოლებენ კაცები თვალებს ასე, რო ქალებს ემსგავსებით. ხატებას გმობთ ბიჭო. ოჯახი, ჩემი ოჯახია მთელი ჩემი ქალაქი და მთელი ჩემი საქართველო, შენ დეგენერატო შენ. დამთხვეულო უზრდელო. წადი წვერი. საცოდავები. ამ დონეზე დადებილებულები ვარ. სარკელში უყურე ხო? აი ამით გაგანსხავა ღმერთმა შენ ქალიდან. წვერი და ჯოჯოხეთია ჩემი თვალით მაქვს ნანახი. ღმერთია აგერ მოწყალე. ტყავს აძრობენ, რო გიყურებენ, რომ მიდიხართ 40 დღიან განსაცდელში. ყვერები რო გაქვთ და წვერი რო არა გაქვთ. იმ წუთასვე გატყავებენ იქ ეშმაკები და გაჭრიან ტყავს. ჩემი თვალით მაქვს ნანახი და დაგსცინით ეშმაკი. ასე უკეთებენ გაპარსულ კაცებს, რო იცოდეთ თქვენ. ასე უკეთებენ, თუ ღმერთია მოწყალე თუ ვიტყუილებოდი. შეეკითხე სუფთა ხალხს და გეტყვიან რა არის უწვერობა. შეეკითხე და მიხვდებით რა არის უწვერობა. ნაკოლკაც კიდე რა არის შეეკითხე და გეტყვიან. წესიერ ქრისტიანის ოჯახში ნაკოლკიანი როგორ დაიცვლება, აჭრიან იმას ნაკოლკას. იცი თქვენ? იმიტომ რომ ტაძარია ჩვენი სხეული და ჩვენ კი არა ქალებს ახატია გველეშაპები, რამდენი ქალია აქან? რამდენიც გინდა იმდენი ქალია გველეშაპები ახატია თქვენ ბიჭო კიდე რამე ხმა გაქვთ ამოსაღები, მაგრამ მეტის ღირსები ვართ. მადლობა ღმერთს. კარგი, გავაგრძელებ, ბოდიში უფალო, ბოდიში, მაგრამ დუმილით ქრისტე იყიდება. ნუ ემსგავსებით სულწახთენილებს, გაჩუმდი, მიუტევე. უნდა მიუტოვე, როცა მიხვდება დანაშაულს. კი ბატონო, მარიამ მაგდალენს მიუტოვენ, როცა ერთი ჯგრო ხალხი იყო ქვებით. რა არ მიუტევებდნენ მერე, იმიტომ რომ იმან სიკვდილი უკვე გამოცადა. გაიგეთ? რა თქმა უნდა, მერე უნდა მიუტევო. და ასე მიტევება არ ხდება, ბიძია. ჯერ უნდა აგრძნობიო დანაშაული და მერე მიუტევე, თუ გინდა. მოგატყუილენ, კუდიანები არიან, ყველგან კუდიანები არიან, ვინც გეუბნებათ მიუტევეო. მაგენი თვითონ არამზადები არიან და სულ მალე მაგენს წაკუზავენ. მოვა ძალიანი ვიღაცა ხმლით და ეტყვის წაიკუზეო და მოითხოვენ მერე საპონი მაინც იხმარეო. ამისან და ლაჩრები არიან მაგენი ყველა. ვინც დუმილით ქრისტეს ყიდის. გაიგეთ თქვენ ეგ? მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ჩვენ ცოდვილნი უფალო. დიახ, ცოდვილნი ვართ, აბა ვინა ვარ? ცოდვაში გავრჩენილები ვართ. არ დაინტრე, ბიძი, არა. სადიდებელი ვთქვათ უფლისაი. ლოცვა 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისაი, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითგან ქვეყანისაით შენ და ღაღავთ ხავ მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე, გვიძღოდე და იყავ ჩვენ და სასო გოდო მტკიცე წინაშე პირსა მტერისასა. დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარადჟანთ. დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა. რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისა. დღითი დღე შესძინნე მეუფესა წელიწადნი ნისნი ნიდღედმდე ნათესავითი ნათესავად. დადგრების მარადჟავ წინაშე ღმრთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი ვინ გამოიძიოს. ესრეთ უგალობდეთ სახელსა ღმრთისასა მარადჟამ დიდება უფალო შენ სახელ და მიხსნე ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწ და მარადის და მრავალჟამია. ბევრი რო ვიქნებით, აქ უფრო მეტ ლოცვებს დავიკითხავ და უფრო მერე დინამიკისაც ჩამოვიტანოთ და უკითხოთ ხალხს ლოცვები, ეგ რამდენ შველის ისი იმ თვალი წავიდა, ახლა მეტი კაი ხანი აღარ იბლატაებს ახლა. უწია ცოდვებმა. გაძღა ცოტა ლოცვებით იქნება დაადგეს საშუალება. 6 6 ლოცვა. მოვა მთრალი ბლატავო მაგრები ხარ თქვენ ნაცარქექიებო. ნაცარქე გაბლატაებ თქვენ კარგად. მათხოვრებო. რვისთვის და რომელი ომი მოიგეთ თქვენ მშობელ ძაღლებო. ყოველ დღე რო გაპრუწულები დადიხართ. თფუ თქვენი თავი რა დამთხვეულებ. რომელი ომი მოიგეთ ერთი მითხარ? 6 6 ლოცვაი. ღმერთო გვიწყალე ჩვენ და გვაკურთხე ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ჩვენ ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვარებაი შენი. გაღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი. მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. გაღიარებდე შენ ერნი ღმერთო, აღიარებდე შენ ერნი ყოველნი. ქვეყანამან გამოსცა ნაყოფი თვისი გვაკურთხე ღმერთო ჩვენო, ღმერთო ჩვენო გვაკურთხე ჩვენ, ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. ამინ. დროს ნახავ ერთი. ბევრი დრო არა მაქვს. მადლობა უფალს, კი ცოტა კიდე მაქვს დრო. ცოტა უნდა წავიკითხოთ კიდე ლოცვები. ეხლა გადავიდეთ კიდე. ასეთ უბედურ დღეში ვართ კაცებო. გამოდით ნელა-ნელა ვიკითხოთ ლოცვები, ერთი მეორე დაუდგეთ გვერდში, ერთი შეგხედავთ, ორი შეგხედავთ, ცოტა კაცებს რო გიყურებენ, კი ცხვენიათ, ქალებს გონი არ ცხვენიათ, ჩემი რომ იყურებენ, შიშვები რო დადიან, არა. მე მარტო და გაიხედავენ, მერე შე დამთავრდა. ყველა რო დავდიოდით მარხვაში. მოვა მაგ დრო ალბათ მთელმა საქართველომ უნდა დადგეს მარხვაში. მთელმა საქართველომ გაპარსულ ღრმებთან ნუ დადიხართ, მაგენი შეფეთქილი კუბოები არიან. გაიგეთ, ფუმფლოვჩიკები და ნაბოზრები არიან, უმეტესობა. მაგენი მღვდლები არასოდეს არ იყვნენ. გაიგეთ, თქვენ მაგენი მღვდლები არასოდეს არ იყვნენ. არ შეიძლება წახთენილი კაცის მღვდლოდ კურთხევა, არ შეიძლება. არ შეიძლება ხალხო. კი ეტყობათ, ვერ იმიტომ დადიან გაპარსულები. გაიგეთ, თქვენ ეგ ნუ დადიხართ შეფეთქილი კუბოებს გაანებეთ თავი. მაგენი მღვდლები არ არიან. მღვდლები არიან და მადლობა უფალს რო არიან და რო ლოცულობენ. მარე გაპარსულები მაგენი მწვალებლები არიან კაცებო. გაიგეთ თქვენ ეგე რა. ნუ მიდიხართ მაგენთან, ნუ მიდიხართ. მაგენი არც ერთი არ არიან მღვდელი თქვა, გეუნები. მამაო მით უმეტეს, მამაო უფალი გყავთ, თქვენ დამთხვეულებო. რატო გაძულებენ მამაო სახელს? ვის ეძახით ბიჭო მამაო? გაძულებენ მამაო სახელს, არის რამდენი არამზადაა მამაო სახელში შეფარული, ხო იცით? მერე მამას გაძულებენ, დეგენერატებო, ნუ ეძახით მამაოს, ნუ რავის უფლის გარდა. მიხვდით ამას, ბიძია, მიხვდით. თქვა ქრისტემ, მე არავის არ უწოდოთ მამაო, უფლის გარდაო. იცოდა რომ ბევრი შეფეთქილი კუბო იქნებოდა და ისარგებლებდნენ მამაო სახელით, თორე წესიერი მღვდლები როგორ არ არიან. მადლობა უფალო. კარგით. კიდევ ვთქვათ ახლა ლოცვა. გაიგეთ ხალხო რაშია საქმე რა? კი, არა, არა, არ გამოვა ნელთბილება. არ გამოვა, თორე რა ჯობია მაგას? თქვენზე ნაკლები კაი ბიჭი და კაცი კი არა ვარ მეც, მაგრამ ლოცვებს ვკითხულობ და შვილები მატარდეს. შვილები მყავს. და არ მინდა მათმა შვილებმა და საყურეებიც რო იარონ, ბიჭემ არ მინდა ბიძია, რა ის კაცი ვიქნები, ან რა ის დედა იქნები შენ? მყავს სანათესაურში ერთი ბიჭი. საყურე უკეთია. ცოდვა? ჩემთან სუფრაზე არ დამგზავრარ იმასთან, მაგრამ მყავს ამისანა საცოდავი. ცოდვა? რას ნიშნავს ისიც საყურე? შენ თუ გინდა ადამიანის მონა გახდე, კაცის, ბატონის, მაშინ შენმა ბატონმა უნდა გაგიხრიტოს ყური და იქნები მთელი ცხოვრება ადამიანის მონა. მონა არა უფლისა. ეგენი თვითონ იკოდავენ თავს. გესმით? პირდაპირ წერია. პირდაპირ წერია ასე. აბა. ყველაფერზე კარგით ვიტყვი ღვთისმშობელისას დრო მეწურება. ამ ლოცვებს მეც აღარ წავიკითხე. დრო აღარა მაქვს მეტი. მადლობა უხარი. შვილები გაქვს, სადარდებელი მაქვს სწორედ. თქვენზე ნაკლები დროს წარება კი არ ვიცი. აი სად ბანაობთ რო იცოდეთ? რა ნახშირში და ნარწყევში ხართ რო იცოდეთ ჩაფლობილები? ვის ადღეგრძელოს ამბობ ბიჭო? რომელ კაცებს ადღეგრძელებთ? რომელი კაცობის ომი მოიგეთ? რომელი მტერი დაამარცხეთ ერთი? რომელი მტერი დაამარცხეთ? ღვინის ბოცა, თეთრი ღვინო? თეთრი ღვინო თქვენი დასაქცევად არის მოგონებული. თორე ადრე თეთრი ღვინო საერთოდ არ იყო დედამიწა. ზესთა ბრძოლისა, ჩვენისა და მოღვაწისა უძლეველისა, ვითარსა მიერ შენ მიერ ხსნილნი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსწირავ, ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითარსა გვაქვს ძლიერება ubრძოლველი, ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდე შენ კურთხეულო, გიხაროდე ზალო, უძლო, ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო დედაო ქრისტეს ღმრთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა ასხოვნო სულნი ჩვენი. თავს რო იტყულებთ ბიჭო, გაჩუმებულები რო ხართ, ლაჩრები ხართ თქვენ და იმიტომ იტყულებთ თავს. ღმერთი არ გაპატიებთ დუმილს. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდე მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ყოვლა დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად გაღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევს ჩვენ ღმერთი ხორცისა და მეოხარ მარადის სულთა ჩვენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. 10 მცნება ბიჭებო და გოგოებო, მე ვარ ღმერთი შენი და რა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. არ აღქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინა ზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანი ისცე მათ, არცა მსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი შენი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი, ექვს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა და კეთილ გეყო შენ დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილი სწამო მოყვასა შენსა ზედა,. წამებითა სრულითა. არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა მაცხოვრისა მისისა, არცა ყოველ რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქმიდეს. ასეთი ამბებია, რო იცოდეთ თქვენ და ღმერთმა გვავარგოს. დაგემშვიდობებით, აბას მებოძადებო, დიდება უფალს. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ყური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევენ ჩვენ თანანადებნ ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა, ძალი და დიდება. ას და მარადის და მრავალ ჟამიე. დროებით კაცებო, ღმერთმა ხელი მოგვიმართოს. ბაგრატი იყოს ჩვენი. ხილებელი. ბაგრატი, ბაგრატი. 1000წლოვანი ჩვენი ტაძარი. ჩვენზეა ყველაფერი, ჩვენზე. ჩვენზეა ყველაფერი. დიდება უფალო შენ სახე კი ხეებშიც გამოგვიჩნდა. აბა დროებით მებოდადებო. მშვიდობით იყავით.